პოლიციამ დააკავეს მანქანა ჩვენი ორი თანამშრომლით ბესაშავაძე და კობა ზაქარიაშვილი მოხვებოდნენ იქ და გაურკვეველი მიზეზით გადაიყვანეს როგორც გვეუბნებიან კახესის გზატკეცილზე მდებარე შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციულ შენობაში. Ასეთი ტიპის მოქმედებით ცდილობენ რომ ხელი შეგვიშალონ, რასაც ვერ მიაღწევენ. აქცია მაინც ჩატარდება და მოუწოდე პოლიციას რომ კანონი დაიცვას და ნუემორჩილება ივანიშვილის რაღაც მითითებებს. პოლიციამ პირდაპირ გაიტაცა საპატრულო პოლიციამ ჩვენი სატვირთოც და ჩვენი თანამშრომლებიც და მათზე არაფერი ვიცით. სამწუხაროა რომ ბიძინავანიშვილი ფიქრობს რომ აი ესეთი მეთოდებით შეძლებს წინაღუდგეს ან საღამოს მიტინგს ან იმას რომ ყველანი ჩვენ ერთად ერთის წინააღმდეგ ბიძინავანიშვილს დავამარცხებ. მე ძალიან დიდი მწუხარებით მინდა აღნიშნო რომ ჩვენი პოლიცია ვისაც ახსოვს გადავიდა მღებრიშვილის საუკეთესო ტრადიციებში.